კახეთში სეტყვისგან დაზიანებულ ყურძენს სახელმწიფო საწარმოები უკვე იბარებენ. შპს მოსავლის მართვის კომპანია მევენახეებისგან დასეტყვილ საღვინე ყურძენს 1 კილოგრამს 1 ლარად იღებს. თელავისა და ახმეტის მუნიციპალიტეტებში მოსული უხინალექისა და ძლიერი სეტყვისგან სასოფლო-სამეურნეო სავარგულები, მათ შორის პირველადი მონაცემებით 150 ჰექტრამდე ვენახის ფართობი დაზიანდა. რთველი საკოორდინაციო შტაბი 24 საათიან რეჟიმში მუშაობს. ყველა რესურსი მობილიზებულია იმისათვის, რომ დაზარალებულმა მევენახეებმა შეუფერხებლად შეძლონ ყურძნის ჩაბარება. ახმეტისა და თელავის მუნიციპალიტეტებში იყო სეტყვა და შესაბამისად დაისეტყვა გარკვეული რაოდენობით ვენახები. მოგეხსენებათ, რომ სახელმწიფო აიღო თავიდანვე ვალდებულება დაზიანებული ყურძენი, მათ შორის ასეთვე ყურძენი ჩაბარდება 1 ლარად. უკვე დღესვე გახსნილია აყურაში საწარმო, სადაც ხდება სასწრაფოდ დასეტყვილი ყურძნის ჩაბარება, რათა არ განვითარდეს სიდამპლე. ხვალად კიდევ ხვალიდან კიდევ ერთი ობიექტი გაიხსნება თელავში, სადაც უკვე თავისუფლად იქნება შესაძლებლობა მოსახლეობას ჩააბაროს დასეტყვი ყურძენი. სეტყვა რომ მოვიდა გვაცნობეს გამგეობიდან, რომ ხვალე დაკრიფეთ და აკურის ზონის ქარხანა იხსნება და ჩააბარეთ დასეტყვილი ყურძენი, რომ არ გაფუჭდეს. ეხლა ეს რო დარჩეს და მზეზე უფრო უარესი დაემართება. და დავკრიფეთ, გავაკეთეთ მობილიზება. დიდი ნაწილი გადარჩა სოფელში ყურძენი, ვენახები, მაგრამ დაახლოებით 100 ჰექტრამდე დაისეტყვა და ოპერატიულად გაიხსნა ქარხნები დღეს 12 საათიდან. ანუ გვაცნობეს სოფელში, სოფლის ცენტრში გვაცნობეს, სოფლის გამგებელმა დეპუტატი იყო მოსული და ჩვენც ახლა უკრეფავთ ამ ყურძენს, რომ ჩავაბაროთ რა ისევ გაფუჭებას და გადაყრას. აკურის ქარხანა გაიხსნა უგვითხრეს და დაახლოებით 2 საათში უკვე ჩვენს ადგილზე ვიქნებით.